მთავრობის ადმინისტრაციაში უშიშროების საბჭოს სხდომა გაიმართა, სადაც ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა უოლსის სამიტი იყო. საბჭოს წევრებმა დღესვე პოსტ აისაფის მისიის გაგრძელების საკითხებიც განიხილეს, თუმცა განხილვაში არ მონაწილეობდა პრემიერ-მინისტრი. ირაკლი ღარიბაშვილი დღეს ქვეყნის პრეზიდენტისგან განსხვავებით უშიშროების საბჭოს სხდომაზე არ იმყოფებოდა. თამუნა ციკლაური განაგრძობს თემას მთავრობის ადმინისტრაციიდან. თამუნა, რა საკითხები განიხილეს კიდევ სხდომაზე და რატომ არ იმყოფებოდა ქვეყნის პრემიერი? სანამ მიზეზებზე ვისაუბრებდით, თუ რატომ არ ესწრებოდა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი დღევანდელ უშიშროების საბჭოს სხდომას, მანამდე უნდა ითქვას, რომ უშიშროების საბჭოს სხდომა სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და პირველი კომენტარებიც უკვე გაკეთდა. პრეზიდენტის განცხადებით დღევანდელ უშიშროების საბჭოს სხდომაზე მან მოისმინა მოხსენებები იმ სამუშაოებთან დაკავშირებით, რომელიც მთავრობამ უკვე ჩაატარა უელსის სამიტისთვის. როგორც პრეზიდენტი ამბობს, უელსის სამიტზე საქართველო მომზადებული წარდგება, რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის არდასწრების საკითხს. გიორგი მარგველაშვილის განცხადებით, მას მხოლოდ გაუხარდებოდა, რომ ირაკლი ღარიბაშვილი დღევანდელ უშიშროების საბჭოს სხდომას დასწრებოდა. ალექსი დღევანდელ სხდომაზე მოხსენები წარდგნენ საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე, ასევე თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია, სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ალექსი პეტრიაშვილი და ნატოში საქართველოს წარმომადგენელი ლევან დოლიძე. როგორც ალექსი პეტრიაშვილმა განაცხადა, დღეს იყო სამუშაო შეხვედრა და დღეს პრეზიდენტს მხოლოდ ის სამუშაოები გააცნეს, რაც მთავრობამ უელსის სამიტისთვის განახორციელა. სწორედ ამიტომ არ იყო აუცილებლობა იმის, რომ დღევანდელ სხდომას პრემიერ-მინისტრი დასწრებოდა. და როგორც ალექსი პეტრიაშვილი ამბობს, ეს არ უნდა გახდეს სპეკულაციების თემა, ვინაიდან პრეზიდენტსა და პრემიერს შორის კვლავ სამუშაო ურთიერთობა გრძელდება. ჩვენ ძალიან ამაყად და მომზადებული მივდივართ, თუმცა ძალიან ბევრი არის სამუშაო მანამდე. ჩვენ დღეს ჰქონდა საქმიანი დეტალური საუბარი ნატოს სამიტთან მიმართებაში, იმ ყველა ქვეყანასთან მიმართებაში, რომელიც ჩაბმულია ამ სამიტისთვის მომზადებაში და საქართველოს დელეგაციის მუშაობასთან დაკავშირებით სამიტამდე, ანუ სექტემბრამდე. მე ვარ კმაყოფილი შეხვედრით, კმაყოფილი ანალიზით და კმაყოფილი იმ გეგმებით მომავალი თანამშრომლობისა და კოორდინაციის, რომელიც ჩვენ დავსახეთ უშიშროების საბჭოს წევრებთან ერთად. მე გამეხარდებოდა, რა ყოფილიყო პრემიერი, ზოგადად ის თანამდებობის პირია, რომელსაც არც ერთი წუთი არ აქვს თავისუფალი. ალბათ ასეა. მეორე მხრივ, მინისტრები იყვნენ წარმოდგენილი შესაბამის მიმართულებების და ყველამ თავისი სფეროს თვალსაზრისით წარმოადგინა ამომწურავი ინფორმაცია. ამიტომ მე მგონია, რომ დღევანდელ უშიშროების საბჭოს თავისი შინაარსობრივი მხარით არაფერი არ დაკლებია. პრემიერ-მინისტრთან მე პირადად მქონდა კონსულტაციები უშიშროების საბჭოს დროსთან, ადგილთან, ოდესთან დაკავშირებით. შესაბამისად მან დამიდა სტურა თავისი მონაწილეობა უშიშროების საბჭოს სხდომაზე. შესაბამისად მე მას ველოდი პირადად. ამიტომ შეიძლება მან ვერ მოახერხა ჩამოსვლა ეს საბჭოს. ეს კითხვა ჩემთან არ არის. მე ვიცოდი, რომ პრემიერ დაესწრებოდა უშიშროების. პრეზიდენტს და პრემიერს რაც არ უნდა ეცადოთ, თქვენ აქვს ძალიან კარგი სამუშაო ურთიერთობები და ყოველგვარი ფორმატების გარეშე ისინი ახდენენ კომუნიკაციას ნატოსთან დაკავშირებულ შიდა პოლიტიკურ თუ საგარეო პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით. პროფესორეთ, პრემიერის დავალებით გავაცანეთ საქართველოს პრეზიდენტს, თუ რანაბიჯები გადაიდგა და დღეიდან სამიტამდე რანაბიჯები გადაიდგება საქართველოს მთავრობის მიერ, რომ ეს სამიტი იყოს წარმატებული ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან დეტალურად იქნა განხილული ის პაკეტი შემოთავაზების, რომელშიც თავდაცვის სამინისტრო იღებდა მონაწილეობას ნატოს ექსპერტებთან ერთად. იმ კვირაში უკვე დაიწყება ნატოში მსვლელობა, სადაც ჩაერთვება ასევე ჩვენი დელეგაცია. პრეზიდენტმა მოისმინა ყველა ეს ინფორმაცია. ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ უნდა მოხერხდეს მომავალშიც ინფორმაციის სრული ურთიერთგაცვლა და მიწოდება ქვეყნის უმაღლესი უზენაესი მთავარ სარდლისთვის. ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ როგორც პაკეტზე, ასევე იმ პროგრესის ამსახველ წინადადებებზე, რომელმაც უნდა უზრუნველყოს საქართველოს შემდგომი ნაბიჯის გადადგმა ნატოში ინტეგრაციის გზაზე.